მომავლის მანქანების ინოვატორი დიზაინერი, ასე უწოდებენ ახალგაზრდა ქართველ ავტოდიზაინერს, რომელიც ისეთ ცნობილ საავტომობილო ბრენდებთან მუშაობდა, როგორებიცაა Ford-ი, Fiat Chrysler-ი, Alfa Romeo, Maserati და დიზაინის ერთ-ერთი უძველესი კომპანია Berto. მისი პირველი ავტოპროექტი ტურინის საავტომობილო მუზეუმში ბოლო 25 წლის მანძილზე შექმნილ მსოფლიოს საუკეთესო ნამუშევრებთან ერთად განთავსდა. მისი დიზაინით შექმნილი ავტომობილები დაიბეჭდა ისეთ ცნობილ ჟურნალებში, როგორებიცაა ვოგი, კასა, ავტობილდი, ტოპგირი, GQ და სხვა. ის ახლა შანხაიში ცხოვრობს და ჩინეთის უმსხვილეს კომპანია Great Wall-ში მომავლის მანქანების დიზაინზე მუშაობს. განსაკუთრებით ამაყობს, რომ წარმატებას დამოუკიდებლად სხვების დახმარების გარეშე მიაღწია. ნახოთ ანა ცირეშვილის ექსკლუზიური ინტერვიუ ალექსანდრე ბალდინიმნაძესთან. გამარჯობა ალექს, პირველ რიგში მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოდი დავიწყოთ თავიდან, როგორ აღმოჩნდით საავტომობილო სფეროში, კერძოდ კი ავტოდიზაინის მიმართულებით. გამარჯობათ, პირველ რიგში მინდა გადაგიხადოთ, ძალიან დიდი მადლობა ესეთი შესაძლებლობისთვის. მინდა მოგიხადოთ ბოდიში ჩემი ქართულისთვის, რადგან სამწუხაროდ ქართულად საკმაოდ ცოტა ვლაპარაკობ, უკვე 12 წლის განმავლობაში. რაც შეეხება თვითონ იმას, თუ როგორ მოხდის საავტომობილო დიზაინის სფეროში, სიმართლე რომ გითხრათ, საკმაოდ დიდი ისტორია არის, მაგრამ შევეცდები ორი სიტყვით რომ გიამბოთ. ყველაფერი იწყება, რა თქმა უნდა, ჩემი პატარობიდან, როცა ვხატავდი ყველგან და ყოველთვის. ვხატავდი, რა თქმა უნდა, მანქანებს. 8 წლის როცა ვიყავი, ვნახე ერთ-ერთი ბატონო ზვიაცი კოლეგის ინტერვიუ, სადაც ისყვებოდა თავის მანქანაზე, რომელიც იყო წარმოდგენილი ჟენევის ავტოსალონზე. Да, и се აღმოჩნდა, რომ ამ ინტერვიუს საკმაოდ დიდი გამოვლენა მოახდინა ჩემზე. რის შემდეგაც დავიწყე ფიქრი იმაზე, თუ სად და როგორ შეიძლება თქვა ავტომობილების დიზაინის სწავლა. სამწუხაროდ საქართველოში დღესაც არ არის არც პროდუქტ დიზაინი და არც საავტომობილო დიზაინი როგორც ისეთი. მომიწია ჩაბარება არქიტექტურაზე. Да, ჩემი უნივერსიტეტი თვითონ ჰქონდა ისეთი პროგრამა, რომ ერთი წლით აგზავნიდა სტუდენტებს იტალიაში და ჩემი ორკაერჩის კანდიდატურა და ერთი წლით გამაგზავნის რომში, ესე იგი არქიტექტურული სასწავლებლად, მაგრამ თვითონ რომში როცა ვიყავი, ერთ-ერთმა ჩემმა პროფესორმა შენიშნა ჩემი ნამუშევრები, რომელიც იყო ისე თუ ასე დაკავშირებული ავტომობილებთან და მიამბო ესეთ საერთაშორისო კონკურსზე, როგორიც არის Creative Diary, სადაც თამაშდებოდა იმ დროისთვის 36 გრანტი. სიმართლე რომ გითხრა, დიდი ვთქვათ იმედი მოგების მე ნამდვილად არ მქონდა, იმიტომ რომ უკვე როცა ვაბარებდი ჩემ ნამუშევარს ამ კონკურსზე, იყო სადაც 800-900 ნამუშევარი ჩაბარებული და არც კი ვფიქრობდი არაფერზე. მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ 3 თვის შემდეგ მომივიდა მეილზე პასუხი, რომ მე 100%-იანი გრანტი მოვიგე ერთ-ერთ საერთაშორისო ცნობილ უნივერსიტეტში, როგორიც არის ინსტიტუტო ევროპეო დი დიზაინ ტორინო, რომელიც შედის ტოპ 10-ში საავტომობილო დიზაინის განხრით მსოფლიოში. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს იყო პრაქტიკულად შოკი, იმიტომ რომ ფიქრი, თქვათ, ეს რაღაცაზე მე არც კი შემეძლო, რადგანაც მშობლები არ მყავს. მასერდი და დეიდა ჩემი, რომელიც იყო ჩვეულებრივი სკოლის მასწავლებელი. თქვენ მუშაობდით ისეთ ცნობილ ბრენდებთან, როგორიც არის Bertone, Fiat Chrysler, Ford. საინტერესოა, როგორ აღმოჩნდით გიგანტ საავტომობილო კომპანიებში? თავისუფალ დროს სწავლის გარდა ჩემც ვაკეთებდი სხვადასხვა მანქანებს, რომლებიც იყო, რა თქმა უნდა, დაკავშირებული სხვადასხვა ბრენდებთან, რომლებიც მომწონდა, თქვა იგივე ბრენდებთან, რომლებიც იყო შესული Fiat Chrysler-ის ბრენდებს შორის. ერთ-ერთმა პროექტმა მოიპოვა საკმაოდ დიდი პოპულარობა ინტერნეტში და თვითონ ინჟინრებმა Fiat Chrysler-ის გაუგზავნეს ჩემი ნამუშევარი Design Studios და ისე აღმოჩნდა, რომ თვითონ Design Studio-ში მუშაობდა ჩემი ერთ-ერთი ლექტორი და თვითონ ლექტორმა უკვე შემომთავაზა, რომ გამეგზავნებინა მან და ჩემი ნამუშევრები, რის შედეგადაც მოიპოვე სამსახური Fiat Chrysler-ის ერთ-ერთ ცნობილ ბრენდში.
практикулат игиве история იყო, რა ქვია, დაკავშირებული ბერტონესთანაც. Გარდა იმისა, რომ ცნობილ საავტომობილო ბრენდებთან გაქვთ ნამუშევარი, 30 წლის ასაკისთვის საკმაოდ ბევრი მიღწევა გაქვთ. თქვენი ნამუშევრები დაიბეჭდა ისეთ ცნობილ ჟურნალებში, როგორიც არის ავტობილდი, GQ, Top Gear, Vogue-ისა და ასევე თქვენი დიზაინით შექმნილ ავტომანქანაზე სტატია გამოქვეყნდა CNN-სა და BBC-ზე. Агрето он დააღვნიშნა ისიც, რომ 2019 წელს თქვენ დასახელდით საქართველოს Forbes-ის 30 წლამდე ასაკის რჩეულ ახალგაზრდებში ხელოვნების, კულტურისა და სტილის კატეგორიაში. Ამ მრავალრიცხოვანი მიღწევების ფონზე საინტერესოა თქვენთვის რომელია ყველაზე გამორჩეული, რომელიც ყველაზე მეტად ამაყობთ? Симართლე რომ გითხრათ, მაგრამ ნამდვილად ყველაფერი არის სამაყო, ისე თუ ასე და ერთს გარკვეულს ვერ ამოვირჩევდი, მაგრამ ჩემთვის შეიძლება ყველაზე დიდი მიღწევა იყო ის, რომ მოხდი ისეთ ბრენდში სამუშაოდ, როგორიც არის ბერტონე, რადგანაც შეიძლება ბერმა არიცის, მაგრამ ამ ბრენდთან, როგორიც დაკავშირებული არის ძალიან ბევრი საერთაშორისო ცნობილი ბრენდები, როგორიც არის Lamborghini, Maserati, Alfa Romeo, Aston Martin და ბევრი სხვა. Ან დიდი ბრენდები, მოდის ეს ბრენდთან, როგორიც არის ბერტონი და მათ უკვე თავს, უკვე თავისი აქვს მანქანების დიზაინს. ასევე, რა თქმა უნდა, Forbes 30-მდე ჩავკლიდი, რადგანაც ეს პირველ რიგში დაკავშირებული იმასთან, რომ საქართველოში ისე თუ ასე არის იმის შესაძლებლობა, რომ რამე გავაკეთო და რამე შექმნა. Алекс, სამომავლო გეგმებზე რას გვეტყოდით და თუ უკავშირდება ის საქართველოს? რაც შეეხება ჩემ სამომავლო გეგმებს და საქართველოს, რა თქმა უნდა, საქართველოში დაბრუნებას ვაპირებ და საქართველოში ვფიქრობ ძალიან ბევრ რაღაცის გაკეთებას. ეს იქნება, ვთქვათ, დიზაინ სკოლის გახსნა ან სხვადასხვა დარგში მოღვაწეობა, რომელიც იქნება დაკავშირებული იგივე დიზაინთან, თუნდაც მოდის დიზაინთან, ანუ თქვა ეხლა მაცვე ჩემს მიერ შექმნილი ქურთუკი. Და ვფიქრობ, რომ ჩვენთან საკმაოდ დიდი პოტენციალი არის თვითონ მას მოდის სფეროსთან, როგორც ისეთთან, და სიმართლე რომ გითხრათ, არა მარტო ამასთანაც, არამედ ასევე არქიტექტურასთან, ასევე გრაფიკულ დიზაინთან და სიმართლე რომ გითხრათ, ღვინოსთანაც კი, რადგანაც ეს სფერო ასევე მიტაცებს და ღვინოს ბრენდის გახსნაზეც სამომავლოდ ფიქრობ. დიდი მადლობა, ალექს, საინტერესო ინტერვიუსთვის და გემშვიდობებით და რა თქმა უნდა, თქვენს წამოწყებებში დიდ წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი შესაძლებლობისთვის.